თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ წელს არის გამოცხადებული აკაკი წერეთლის წლად იუნესკომ გამოაცხადა. გამომდინარე იქედან, რომ წელს სრულდება 175 წელი მისი დაბადებიდან და 100 წელი გარდაცვალებიდან. აქედან გამომდინარე შექმნილია სამთავრობო კომისია, რომელიც უზრუნველყოფს საბიბლიო ღონისძიებების ჩატარებას და ჩვენ როგორც სახელმწიფო საჯარო სამართლის იურიდიული პირი მონაწილეობთ ამ პროექტში და ჩვენი ინიციატივა მონაწილეობის არის ორი ტიპის. პირველი ეს არის, რომ ეხლავე 15 მარტიდან ჩვენი თეატრის ექსპერიმენტულ დარბაზში იწყება სპექტაკლის თავო ჩემო ბედი არ გიწერია ვიდეო ჩვენება. ეს არის კოტე მახარაძის მონოსპექტაკლი, რომელიც თავის დროზე განხორციელდა ერთმსახიობის თეატრ ერიკოში და ჩვენ ერთმსახიობის თეატრმა მოგცა უფლება ვიდეო ტრანსლირების ამ სპექტაკლის და არა მარტო ამ სპექტაკლის, იქნება შემდგომი ილია, ანუ რაც მტრობას დაუქცევია და ბაგრატიონები. აქედან გამომდინარე მომავალი წლის აბონემენტში ჩვენ გვექნება შემეცნებითი პროექტიც და გვექნება ჩვეულებრივი სანახაობრივი პროექტები სპექტაკლების სახით. სკოლებისგან არის ძალიან სერიოზული გამოხმაურება. უბრალოდ მე იმიტომ ვამბობ, რომ მომავალი წლის აბონემენტში თქო, რომ ორგანიზებას თავისთავად ჭირდება დრო, თუმცა უკვე 15 მარტიდან კვირა დღეობით, ჯერჯერობით კვირა დღეს 2-ზე და 5-ზე ორი ვიდეო ჩვენება შედგება თავო ჩემო ბედი არ გიწერიასი, რომელიც მე მგონია, რომ არის არა მარტო მოწაფეებისთვის, სტუდენტებისთვის, არამედ ეს არის პედაგოგებისთვისაც, მშობლებისთვისაც, ნებისმიერი დაინტერესებული ადამიანისთვის, იმიტომ რომ კოტე მახარაძის პროექტები ამით იყო სწორედ ძალიან პოპულარული და ცნობილი თავის დროზე, რომ ეს მოიცავდა ინფორმაციას ისეც, რომელსაც შეიძლება ვერ წაიკითხავდი ერთ კვლევაში, ან თუნდაც ორ კვლევაში, ანუ მოცულობითი თვალსაზრისით ძალიან ბევრი ინფორმაციის მატარებელია, არის არაჩვეულებრივად ჩაწერილი სპექტაკლები და მე ვფიქრობ, რომ მომავალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იქნება. რაც შეეხება უშუალოდ თეატრის პროექტს, ჩვენ გეგმავთ ბაშიაჩუკის განხორციელებას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ისტორიული მოთხრობა აკაკი წერეთლის. ჩვენი თეატრის ასაკობრივი ყურებიდან გამომდინარე, ჩვენ გავაკეთეთ კვლევა სხვათა შორის სკოლებში და ბაშიაჩუკი გავიდა უპირობო პირველ ადგილზე და ამიტომაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, თუმცა იქ იყო რაღაც ვერსიები, ჩემი თავგადასავალის, იყო ვერსია გამზრდელის, იყო ვერსია მისი ვოდებილების, განსაკუთრებით ბუტიაობა აქტიურობდა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი თეატრის პროფილიდან გამომდინარე, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ბაშიაჩუკი იქნებოდა ყველაზე დროულიც და ისედაც სათავგადასავლო ხასიათის სპექტაკლი, თან ქართული, ნამდვილად არ არის ამ წუთას რეპერტუარში და თქვენ მოგეხსენებათ თვითონ აკაკის ესაა ბახტრიონის დაცემის პერიოდზე, ანუ კახეთში განვითარებულ მოვლენებზე, მხატვრული ღირებულების მხრივაც ძალიან საინტერესო ნაწარმოებია და ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ სწორედ ეს სპექტაკლი იქნეს რაღაც ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით ჩვენ სცენაზე, ეს პირველი შემთხვევა იქნება ალბათ ამ თეატრისთვის, თორე ეს უკვე აპრობირებულია სხვა თეატრებში, რომ აი მახსენდება, როდესაც მარჯანიშვილის თეატრი შეიქმნა, პირველ სპექტაკლს ჰოპლა ჩვენ ვცოცხლობთ, კოტე მარჯანიშვილმა ჟანრად დააწერა ასეთი რამ: დრამა, კინო, რადიო 4 მოქმედებად. აქედან რადიო ნაკლებად, მაგრამ ჩვენ გვინდა კინოს ელემენტებით შემოვიტანოთ, 3D ტექნოლოგიებით შემოვიდეს და რაც მთავარია, თანადამდგმელი ქორეოგრაფი გამოჩნდეს სპექტაკლში, იმიტომ რომ მე როგორც რეჟისორს მაქვს ესეთი იდეა, რომ ნებისმიერი ბრძოლები, იგივე ტყვეების გატაცების ეპიზოდი, იგივე ჭიდაობის ეს ცნობილი ეპიზოდი აბდუშაჰილთან, ეს ყველაფერი გადაწყდეს ქორეოგრაფიულად. და ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, უბრალოდ მოლაპარაკების პროცესშია და ამიტომ ვერ გავასაჯაროებ ჯერ იმ ადამიანს, ვინცაც მოვიაზრებთ ქორეოგრაფად, ნამდვილად არ ვფიქრობთ ცუდ ქორეოგრაფზე და როგორც კი ეს გადაწყდება და იმედი მაქვს, რომ დადებითად გადაწყდება, მას ცალკე პრესკონფერენციასაც მივუძღვრით მისი ავტორიტეტიდან და პროფესიონალიზმიდან გამომდინარე. ასევე ვფიქრობთ
კინორეჟისორის ჩართვას, იმიტომ რომ გამომდინარე პირიმზისა, პირიმთვარისას პერსონაჟიდან ძალიან გაგვიძნელდება სცენაზე გავყოთ ტყუპიდები, ანუ კინოხერხში იქნება ეს ალბათ წარმოდგენილი და უშუალოდ მე ერთ მსახიობს მოუწევს ამის თამაში. აქედან გამომდინარე შუამთის, ძველი შუამთის ეკლესიის ეზოში ალბათ შედგება გადაღებები და მთელი ის სცენები, რაც აი უშუალოდ ამას ეხება, იქნება შუამთაში და ეს სპექტაკლის ნაწილად იქცევა. ანუ საკმაოდ რთული იქნება ტექნოლოგიურად სპექტაკლი, თუმცა იდეა არის იმდენად საინტერესო და პლუს ამას ტრანსპორტირების თვალსაზრისით საკმაოდ მარტივი შეიძლება გახდეს, იმიტომ რომ რეალურად დეკორაციის ფუნქციას შეასრულებენ ეკრანები, რომ ჩვენ გეგმავთ ამ სპექტაკლის პრემიერას ზოგადად ჭიათურის თეატრში, რომელიც აკაკი წერეთლის სახელს ატარებს, შემდგომ თუ მოხერხდა სხვიტორის ეზოში გავმართავთ წარმოდგენას, სახლ-მუზეუმის ეზოში და ამის პრაქტიკა უკვე აქთიაც, როდესაც ირინეს ბედნიერება ჩვენ ვითამაშეთ სიმონეთში დავით კლდიაშვილის სახლ-მუზეუმის ეზოში და იყო ძალიან საინტერესო სპექტაკლი და შემდგომ უკვე როგორც ნოდარ დუმბაძის საიუბილეო წელს მოვახერხეთ, რომ გუგარაჩამ მოიარა საქართველოს 18 რეგიონი, გეგმავთ, რომ ბაშიაჩუკმაც მოიაროს არანაკლები, რომ აკაკი წერეთლის იუბილეი იქცეს საერთო სახალხო დღესასწაულად, იმიტომ რომ ის ნამდვილად საერთო სახალხო პოეტი იყო და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ხალხის სიყვარულით. აი საპრემიერო ჩვენება კი ბაშიაჩუკის ალბათ შედგება უკვე მერე, როცა მოვლილი ექნება სპექტაკლს რეგიონალური პრემიერები, საერთო კვირეულში, რომელიც სავარაუდოდ იგეგმება ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში, სადაც ჩაერთვება უკვე სხვა ღონისძიებებიც, რასაც გეგმავს სწორედ სახელმწიფო კომისია. ჩვენ არ ვიცით პრემიერის ზუსტი რიცხვი, თუმცა სწორება გვაქვს 9 ივნისზე, ეს არის აკაკის დაბადების დღე, თუმცა გეუბნებით გამომდინარე ტექნიკური საკითხებიდან, შეიძლება ეს ამ დროში ვერ მოესწროს, მაგრამ რადგან მთლიანად წელია აღიარებული აკაკის წლად, ამიტომ ჩვენ არ ვშიშობთ იმას, რომ 9 ივნისს ვერ მოვასწარით, 1 სექტემბერს იყოს დაგვიანებული.